მე ვარ გენეტა ტურძელაძე, 39 წლის, ოთხი შვილის დედა. ერთი წელია, რაც ვმუშაობ ავერსში ფარმაცევტად. გადასტორდა. გულებიც დაგერეცხათ. ეხლავე მოგიტანთ. კი, გენეტა. ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა, გაიხადეთ. ნახვამდის. ადამიანებთან კომუნიკაცია ძალიან მიყვარს. დღის განმავლობაში უამრავი ადამიანი შემოდის, ვცდილობ სწრაფად და ეფექტურად გავწიო დახმარება მათ. აი ეს არის. კი დედი, მალე წამოვალ. არ არის მარტივი ოთხი შვილის დედობა და პარალელურად სამსახური, მაგრამ გრაფიკი არის თავისუფალი იმ ხრივ, რომ შეგვიძლია ოჯახზეც ვიზრუნოთ და გვქონდეს ჩვენი პირადი სივრცეც. მოგეწონა სოფიას გამომცხვერი ნამცხვერი? ძალიან გემრიელია. უფროსი არის ელენე, შემდეგ სოფია, ნანიკო და ყველაზე უმცროსი არის დათა. ვცდილობთ ერთმანეთს შევუწყოთ ხელი, ბავშვები მიეჩვივნენ დამოუკიდებლობას, ერთმანეთს ეხმარებიან და ცდილობენ ხელი შემიწყონ, ისე რომ მეც შევძლო სამსახურში კომფორტულად მუშაობა. ჩვენ საფთიაქში ოჯახური გარემოა, რასაც მომხმარებლებიც აღნიშნავენ, ერთმანეთზე ვზრუნავთ და დღის განმავლობაში ვცდილობთ ერთმანეთს შევუქმნათ კომფორტული სამუშაო პირობები. სემინარი ხომ მოგეწონა? ძალიან საინტერესო იყო. კომპანია ავერსი მუდმივად ზრუნავს თანამშრომლების პროფესიულ განვითარებაზე, რაც გამოიხატება ხშირი ტრენინგებით, გადამზადებით, რაც აუცილებელია თანამედროვე ფარმაცევტისთვის. წნევის დამწევის საშუალება დაგჭირდებათ. ნახვამდის, ბედნიერი დღე.